სოფელ მუხურაში თანამედროვე ტიპისა და მაღალი სტანდარტების ზოგად საგანმანათლებლო საჯარო სკოლის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. 2.200.000 ლარის ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტი საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაკვეთით ხორციელდება. მიმდინარე სამუშაოებს კი შეპესი არქიკულტურა აწარმოებს. პროექტის ფარგლებში აქ ორსართულიანი 100 მოსწავლეზე გათვლილი კაბინეტური სისტემის სკოლა შენდება. თითოეული სართული 600 კვადრატული მეტრის ფართისაა. Გარდა ამისა, ეზოში თანამედროვე სტანდარტების სპორტკომპლექსიც კეთდება, რომელშიც 31 მეტრის სიგრძისა და 18 მეტრის სიგანის დარბაზი შედის. ხოლო 150 კვადრატულ მეტრ ფართობზე გასახდელები, საშხაპეები, სანკვანძები და მაყურებელთა ტრიბუნა განთავსდება. მოიწყობა კალათბურთისა და ფრენბურთის ფარები და განათებები. სპორტდარბაზის შენობის კონსტრუქციის აწყობა თფოიზოლაციის მიზნით, ეგრეთ წოდებული სენდვიჩ პანელში მოხდება. ამავე პრინციპით განხორციელდება მისი 790 კვადრატული მეტრი ლითონის კონსტრუქციით გადახურვა. აქვე განთავსდება 67 გრძივი მეტრისა და 42 მეტრის სიგანის ღია სტადიონი, რომელსაც 4 მეტრის სიმაღლის ორმაგი შემოღობა გაუკეთდება. მოეწყობა ბადეები და ტრიბუნა პლასტმასის სკამებით, სანიახურე ქსელი და სარბენი ბილიკები. მოპირკეთდება მოედნის წინამდებარე ტერიტორია. აქვე კეთდება საქვაბე მეურნეობა. დაიდგმება წყლის ავზი 25 მეტრიან კოშკზე და ჭაბურღილი, რათა შენობას ჰქონდეს მუდმივი საკუთარი წყალმომარაგება. მთლიანად კეთილმოეწყობა სკოლის ეზოც. დღეისათვის სკოლის შენობისა და სპორტდარბაზის მიწისქვეშა, ასევე შემოღობის ორმოული სამუშაოები დასრულებულია. ამოყვანილია პირველი სართულიც, ხოლო მეორე სართულის კოლონები უკვე დადგმულია. პარალელურად მიმდინარეობს სანიახვრე და საკანალიზაციო ქსელების გაყვანა. გადახურულია საქვაბე მეურნეობა, სადაც ძირითადი და სათადარიგო ქვაბები მოეწყობა. უახლოეს დღეებში კი სპეციალისტები ჭაბურღილის გაკეთებას დაიწყებენ. მთლიანი მშენებლობისათვის საჭირო ძირითადი მასალები ადგილზეა, ნაწილის შემოტანა კი ეტაპობრივად მოხდება. მიმდინარე სამუშაოებში 5 ბრიგადაა ჩართული, სულ 50-მდე ადამიანი. მნიშვნელოვანია, რომ აქ ადგილობრივი მცხოვრებლებიც არიან დასაქმებულები, გარდა სპეციალისტებისა. როგორც კონტრაქტორი კომპანიის არქიკულტურის მენეჯერმა სერგო საღინაძემ აღნიშნა, პროექტის განხორციელების შეფერხება წინა თვეებში მოსულმა ძლიერმა წვიმებმა გამოიწვია. ამჟამად კი მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს და მასშტაბური ობიექტი დასრულებული სახით დამკვეთს სექტემბრის ბოლოსთვის ჩაბარდება. 5 ბრიგადა მუშაობს. თითო ბრიგადაში არის, გარდა ძირითად შენობაზე არის 17-18 კაცი, დანარჩენ ბრიგადებში არის 7-8 კაცი. ეს მუდმივად საჭიროების შემთხვევაში ვიმატებთ ადგილობრივებს. ძირითადად ადგილობრივები არიან გარდა პროფესიონალებისა. მიმდინარეობს პარალელურად შემოღობის სამუშაოები, მიმდინარეობს საკანალიზაციო ქსელის და სანიაღვრე ქსელის სამუშაოები, ტრიბუნების სამუშაოები. ის რაც პროექტით არის გათვალისწინებული, ყველა სამუშაო მიმდინარეობს ერთიანად. მოყვანილია უკვე სახურავში საქვაბე მეურნეობა, მოყვანილია სახურავში სეპტიკი. ორშაბათს მოვა ჭაბურღილის სპეციალისტები, რომლებიც წყლის სისტემას მოაგვარებენ და ჭაბურღილს გააკეთებენ. ფიქრობ, რომ დაახლოებით სექტემბრის შუა რიცხვებამდის მიყვანილი იქნება ეს ყველაფერი ბოლოში. რაც შეეხება სკოლის მშენებლობას, დადებული აქვს 2.500.000 ლარი, დასრულებულია ფაქტიურად პირველი სართული, დარჩენილია მხოლოდ ერთი სართული. არ არის მარტო აქ სკოლა, არის კომპლექსი, არის სპორტდარბაზი, არის სტადიონი. თანამედროვე ტიპის დაქვირდა ქალბატონის, რომ სოფელ მუხურაში მოხდებოდა გაზიფიცირება, დაიგებოდა ბეტონის გზა და აშენდებოდა თანამედროვე ტიპის საჯარო სკოლა. ფაქტიურად გაზიფიცირების ეტაპი, პირველი ეტაპი არის დასრულებული, რომელზეც დაახლოებით 2.000.000 ლარამდე არის დახარჯული და დაიწყება ინდივიდუალური გამრისხველება სოფელ მუხურაში. რაც შეეხება ბეტონის გზის ნაგებობას, არის გაკეთებული 8 კილომეტრი გზა, რომელიც იმედია კიდევ გაგრძელდება. უნდა დავიწყოთ მუჯირეთის დამაკავშირებელი გზის, ცენტრალური გზის დახრეშვა, კეთება განათება ტელმანის უბანში და კეთება განათება საგვირეოს უბანზე. რესტავრაცია უკეთდება ორ ეკლესიას, ერთ ამესაძეების ეკლესიას, წმინდა გიორგის ეკლესიას და ანალოგიური ხდება საგვირეოს ეკლესიას. მადლობა ქალბატონებს მოუხადოა. ყველაფერი ამისათვის ქალაქტიბულის განმეორება გვეხმარება, საკრებულო გვეხმარება, ჩვენ გვერდით გარდა ყოველთვის. მუხურის ახალი სკოლისა და სპორტკომპლექსის სახით ტყიბულის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურას თანამედროვე სტანდარტების კომპლექსური შენობა, ხოლო საგანმანათლებლო და სპორტულ სივრცეებს ახალი სასწავლო კერა შეემატება.
ამ მნიშვნელოვან ფაქტს ადგილობრივი ხელმძღვანელობა და მცხოვრებლები დიდი სიხარულითა და კმაყოფილებით ხვდებიან. ძალიან კარგია. მუხურაში სკოლა რომ შენდება, დანატროულებული იყვნენ ბავშვები, ძალიან ცუდ პირობებში სწავლობდნენ. ჩემ დროს კარგი სკოლა ჰქონდა და მიწის რომ ცოტა შეარყია და შემდეგ დაანგრიეს და 18 თუ 20 წელია ელოდებიან ბავშვები და არაფერი არ არის. ახლა ძალიან კარგია ეს. ჩვენთვისაც გვიხარია და ბავშვების თვითაც რომ ვერ სწავლობდნენ ნორმალოდ ოთახები არ ქონდა და ახალგაზრდობა ქალაქისკენ წავიდა თითქმის და ეს ყველაფერს მოიტანს ისეთ ცვლილებას რომ შემოbrunდება ცოტა ახალგაზრდობა სოფლისკენ და კარგია. მადლობას უხდი ყველას მეც და სოფელის კმაყოფილია ყველა ამ სკოლის მშენებლობისთვის ვინც წამოიწყო ელისომ და ვინც მიიღო მონაწილეობა ამის პროექტში და მშენებლობაში. რაც კეთებს სოფელში ყველა მადლობელი არის. კარგი პროექტია ეს თანამედროვე პროექტია რომელიც გამოდგება ჩვენ მომავალთაობას და ჩვენ მომავალ ახალგაზრდობას. აქ დასაქმებულები არის თითქმის ადგილობრივი პერსონალით. გარდა ინჟინერ პერსონალ რომელიც არის ჩამოსული. და ყველა სოფელის მადლობელი ვართ. ჩვენი დეპუტატიც ის რო არ ასე გაკეთებოდა, არც ის სკოლა არ გაკეთებოდა. დიდი მადლობა ელისო ჯაფიძეს.